Գրծնով չյանի ամովջավել, ատգան պիրվոլուկշի ամովջավելի արիս գոյլոպերի այամիս շեմ պասեպել։ Մեմորանդումի շեխեբա կարտուլիոցնեպիս շետավազեպաս գոյլա պոլիտիկորի ձալիս միմարդ, ռոմ պրոցեսից արի մարդոս շիտոբիանովիս պարգրեպշի։ Ես արի չվենի շետավազեպա, իմտարով պիկրոպրոմ, ես արի խոյալազեմ նիշնալովանի դղես, սարջևնու գարեմոս էսետի կուտխի շենարջուն է բա իմտարով ամարջևն է բիսպ շիտոբիանա Ուղացիս գայրթիան է բար ամդենդացությի առապիրապ սխելմոց էրաս խոմա ամ մեմորանդում ձերատում ռա արիս ամիս միզես։ Միզես է արիս ալեն մարդիվ է։ Հոտեսա չույն սավորով շույդոբիան, սամարդլիան, սարջևն ու գարեմո զրում է Հավատումնանին ու մախլաբրձանարում ու պրեծետենտոտ գամջուրուալ է դա թանաբարի սարջևնու գարեմու ախլ։ Հալապերսու թավիդահանեպոտ մեդա կախա որձելի ծատնախևարի ամ սարջևնու գարեմուս գամջուբեսապիսատույ Հան սուսիս մխրիդան, Հան ադգիլովրույութ ութմարդոլովիս մխրիդան, խդեբա սերիոզ ուլի գամուխատոլովեպի, այամ ուսամարդոլով բիսա կոնքրետուլ ոպոզիցիոր պարտի էպտանտու, դեպուտատ էպտանտու, մի մարդեպաշի, խելի սուպլեպա, ոպոզիցիաս արունդա տխովդես չեմ տաներթա դայպից է, դետարով չկոյանատ մոյիքցև էյու, մեմ ախս կոնտրս չէ տավազեպա խելի սուպլեպիսատույս, չէ Դա չէ նամաս մողույցոնեպ դա դավիտանքորը։ Կաղտունը թամարդ, կոնց խոմ արգակութ կոնտրշետավիտանքորը։ Շեսապամիսը չույն ամաս խել սարմոված էր, թես ուբրալուս մեր պիկրով պարատինակ հաղալդի իքնեմա դմետի առապերի, այսունը։ Արավիս առապերս առավալ դեպուլեպս գարդապիրարդուրի մորալուրի պասուխիս գեպլովս է, ակինան գավում դինարը, չու էր ու առույխոտ իս խալխի վիսնեզը ծիտխույան, այդ մատ հարունդոդատ հաղացիս գամու, այդ տկենի արգոպնիս գամու, ես չայի շալադար աղաց, ասե ամիտոմ դավտանքտի տորերով, ուտքարոդ ամս համե դիդի արսեպետի մնիշնոլով ագտա, համես գամում ջոբեսեպս ծալեն է ջում է բարդ։ Պատում գախատքենց պետրում բեր գամում ջոբեսեպս ու
ისრო მხარესთან რომელიც თვითონ არის კონკრეტულად ძალადობის გამომხატველი კონკრეტულ სიტუაციებში არ მიგვაჩნია მიზანშეწონილად გაკეკლუცება საერთაშორისო საზოგადოების თვალწინ. ჩვენ ამას გავაკეთებთ საერთაშორისო საზოგადოების თვალწინაც და ქართული საზოგადოების თვალწინაც და ჩვენს განცხადებას გამოვაქვეყნებთ იმის თაობაზე, რაც ნიშნავს ჩვენის მხრიდან სამართლიანად მოქცევა, მშვიდობიანად მოქცევა და არჩევნების როლის ასე ვთქვათ, უმაღლეს დონეზე აყვანა 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებისათვის. ეს ჩვენის მხრიდან მოხდება, მაგრამ ის რომ ახლა რაღაც კოლექტიური დედის დაფიცება მოხდეს პარლამენტში იცოდნენ ხოლმე ეთიკის კოდექს მოვაწეროთ ხელიო. ადამიანი თუ არ არის ეთიკური კოდექსი კი არა, რაზეც გინდა მოვაწეროთ. ამერიკის ელჩის განცხადებას მოვიშველებ ამ შემთხვევაში. ანუ როგორ ფიქრობთ, რას ნიშნავს მაშინ აკელეს ეს განცხადება? არაფერი, ამერიკის ელჩი, რომელმაც ინატრა რომ ფეხაში და ყველა საერთაშორისო გარემო იყოს როგორც დღეს საქართველოს. ყველა საერთაშორისო დაინტერესებული ორგანიზაცია გაიგებს კონკრეტული პოლიტიკური ძალის პოზიციას სამართლიანობასთან, მშვიდობიანად არჩევნების ჩატარებასთან დაკავშირებით ჩვენის მხრიდან. მაგრამ, როდესაც კონკრეტული მხარე არის ამ მშვიდობიანობისა და დამრგობი და უსამართლობის საარჩევნო შეაფასეს ამ შემთხვევაში, და ამან განაცხადა რომ წინა საარჩევნო გარემო იმდენად კარგია საქართველოსში რომ ინატრებდა რომ მემორანდუმი აღარ ჭირდება. მემორანდუმი აღარ ჭირდება, ხო? ასე. მემორანდუმზე არ იყო საუბარი. მაპატეთ, მაგრამ ვინც არ უნდა იყოს რომ ინატრებდა ამერიკაშიც იყოს ასეთი გარემო, ამ ტიპის განცხადება იყო. არ უსურვებ ნამდვილად ამერიკელ ხალხს ისეთ საარჩევნო გარემოს როგორც საქართველოსია. ნამდვილად არ უსურვებ და დამერწმუნეთ რომ მათი კეთილის მსურველი ვარ ამ შემთხვევაში. გასაგებია ბატონო კახა, თქვენ გისმენთ რატომ მოაწერეთ მას? პირველ რიგში ერთი წინადადებით გამოხმაურები წინა ბლოკის თემას ერთი წინადადებით და ვიტყვირო როცა ვიღაცა შეიძლება არის მოდეს დიახ რატო არის ვიდეოს ეხლა გამოქვეყნება მტკივნეული ჩვენთვის იქ ვიყავით 2000 კაცი მაგა რომელიც სიკვდილს უყურებდით თვალებში იმიტომ რომ 5000 მხეცი დაგვერია და ჯოხებით ხალხს ცემდა და კოკა კაციტაძისთვის და კახი კალაძისთვის და გიორგი თურიკაშვილისთვის რომელიც მაშინ ყავას სვამდნენ და ისე გიყურებდნენ დღეს ეს არის თემა რომ რაღაცა კუპაჟი თუ რაღაცა ის რა ქვია სამწუთიანი ვიდეო ეხლა გამოაგდონ ხუთწუთიანი ვიდეო ეხლა გამოაგდონ და სწორი თქვა დიმიტრი მარ გახსენებია რომ თუნდაც ჩვენ სისხლზე ეხლა რომ პიარს იკეთებენ თუნდაც იმ ხალხისთვის რომელიც მაშინ გასამართლებული იყო ნასამართლობა მაინც მოიხდეთ აი ამიტომ არის შეურაცხყოფელი რა შეიძლება მემორანდუმის თემას გეტყვით რომ მემორანდუმს მაშინ ექნებოდა აზრი მაშინ რომ იყოს რაიმე საკითხი კონკრეტული გადაწყვეტილი მემორანდუმთან დაკავშირებით ოპოზიციამ დააყენა არაერთი საკითხი რომელიც ჩვენ შევთავაზეთ ხელისუფლების საარჩევნო სისტემას საარჩევნო ადმინისტრაციას სხვადასხვა თემები რუიანის საკითხები რომელსაც თვითონ მიხოდა რატო მოაწერეთ მაშინ მე გეტყვით რატო მოაწერეთ მემორანდუმში ცუდი არაფერი არ არის უბრალოდ უნდა ვთქვა სიმართლე რომ ეს პროგრესი არ არის და სალაპარაკო არ იყოს ქართლოცნება ზაქს სალაპარაკო აი თქვენ აპირებთ ნაციონალური მოძრაობის რაღაცა ხომ უნდა მოგაყენონ მე 26 მაისის დაზარალებულს კოკა კაციტაძიან მაშინდელი რომელიც პორტირებულ ნაცმა ახლა უნდა მაბრალოს რომ ვარ თუ არა ნაციონალებთან შეკრული. მე პირადად რო გითხრათ ჩვენ ბლოკი ვართ თქვენიც და მე ახლა მე რო ცალკე ყოფილიყავი შეიძლება არც მომეწერა ხელი მაგრამ ნუ ბლოკურად მივიღეთ ასეთი გადაწყვეტილება და ამაში ცუც ვერაფერს ვერ ხედავ ახლა ვინაიდან ისე მოყურებთ რომ მალე უნდა სიტყვა გამოცხადინოთ პირდაპირ ბოლოზე გადავალ და ზოგადად საარჩევნო გარემოზე ვიტყვი ქართული ოცნების მთავარი მესიჯი არის რომ იმას ხო ჯობია რაც 2012-ში იყო და ამას ვუდასტურებ. ბევრად ჯობია საარჩევნო გარემო იმას რაც იყო 2012-ში, მაგრამ იგივე ქართული ოცნება ამბობს, როცა დასჭირდებათ ხოლმე ყოველთვის არა, რომ 2012-მდე ქვეყანას მართავდა ფაშისტური რეჟიმი. და როცა ქართული ოცნების დღეს მთავარი თორმე მიაჩნია საარჩევნო გარემოს დამსახურება, რომ ფაშისტურ რეჟიმზე ბევრად უკეთესი აქვს, მე ამას დაუდასტურებ, ეს თუ კომპლიმენტად მიაჩნიათ და ვეტყვი, რომ ასევე ბევრად ჯობია ჰიტლერის ფაშისტურ რეჟიმის დროს რა არჩევნები სტარდებოდა იმას, ასევე ბევრად ჯობია დღეს საქართველოში საარჩევნო გარემო იმას რაც ხდება ჩრდილო კორეაში, ოღონ ახლოსაც ვერ მივა იმასთან, რაც არის მაგალითად ბალტიის ქვეყნებში. თავი რომ დავანებოთ ევროპის გავითარებულ ქვეყნებს და მე ვფიქრობ და აი ჩვენ თუ გვექნა არასაპარლამენტო ოპოზიციის ჯამში და პირველ რიგში პატრიოტთა ალიანსის სახელით ვლაპარაკობ იმის შესაძლებლობა რომ პარლამენტში გადაწყვეტილებებზე მოახდინოს ზეგავლენა მე გარწმუნებთ რომ გვეყოფა 6 თვე იმისთვის რომ მივიღეთ იგივე კანონები რაც არის ბალტიისპირა ქვეყნებში და დავასრულოთ საქართველოს საზოგადოება და ტელეაუდიტორიის 25-წლიანი წამება და მაზოხიზმი საარჩევნო კოდექსში აი ამ ხელა არის 100 პურცელი არის და 25 წელია მთელი ერი წერტ და საარჩევნო კოდექსი ვერ დავწერეთ და ახლა 100 ახალი წარმოგავხსნელი არის ან ეგერე ბატონ დიმიტრი თქვენ რას ფიქრობთ ზოგადად შეფასება მემორანდუმთან დაკავშირებით და შემდეგ უკვე ხელის მოწერას გადავა. დიახ, მე არ მინდა ესე გამომივიდეს, რომ ბაც პიროვნულად ძალიან დიდ პატივისცემ კალდონინოს, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ის ახმოვანებს თავის ხელისუფლებას და იმ პოლიტიკურ ძალას, რომელიც წარმოადგენელი ძარი, მინდა არ დავეთანხმო იმ საკითხში, რომ ქვეყანაში არის იდეალური საარჩევნო სამართლიანი გარემო.
ნამდვილად არ არის ასე. Ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ვართ კვალიფიციური სუბიექტი, რომელსაც მოანიჭა საზოგადოებამ თავისი ხმის უფლების რეალიზაციის შედეგად, უფასო სარეკლამო დროით სარგებლობის უფლება, რომელიც ჩვენ უბრალოდ წაგვართვეს, დაგვაყაჩარეს ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით. ძალიან ცუდი ბიჭის როლს თამაშობს ხოლმე რესპუბლიკური პარტია, როცა თქვათ საკითხი ხება, თქვათ საგარეჯო შოვალიდურ არჩევნებს, თქვათ ასეთ საკითხებს, მაგრამ ჩვენ რატომღაც რესპუბლიკელებზე გადავგვაქ აქცენტი და რესპუბლიკელები იყვნენ ერთი ჩვეულებრივი დანამატი იმ კოალიციის, რასაც ქართული ოცნება ერქვა და რომელიც აი ამ ძალადობას ჩადიოდა რეალურად საკანონმდებლო დონეზე და ეს უპრეცედენტო შემთხვევა იყო. ერთწუთიანი უფასო სარეკლამო დრო ჩამოგვიყვანეს 27 წამამდე და ძალიან კარგად ხედავთ, როგორ წვალობთ მაქსიმალურად, რომ 27 წამიან ბლოკებში მოვათავსოთ ჩვენი სარეკლამო, ასე ვთქვათ, კლიპები. მეორე, ეს არის თანაბრობა. ჩვენ არც არ ვართ. მე GDS არ მინახავს ჩემი თავი, არც ერთ ჩემს საარჩევნო შეხვედრაზე, მიუხედავად იმისა, რომ მასტკერი, მასტოფერი მუშაობს, მე არ მინდა ხარ GDS-მა მიიღოს საკუთარ თავზე მხოლოდ. იმედმა რუსთავიორმა პირველმა არხმა GDS-მა ყველა ვისაც კი გააჩინა რესურსები იმისა რომ გააშუქოს ჩვენი შეხვედრები, ხო? მე არ გავშუქებული ვარ პირადად არსად, მიუხედავად იმისა რომ ჩვენი ასე ვთქვათ ეს ოფერი ინფორმაცია ამის შესახებ იდება ჩვეულებრივად, ხო? არ ვიცი რისი ბრალია, მაგრამ შუა გაკრეფვის პრინციპის რეალიზაციის ფაქტია აშკარად სახეზე. ბატონ დიმიტრი, აქვე ისიც უნდა ითქვას რომ ქალბატონ ბურჯანაძის შემთხვევაში ყველანაირ აქტივობას ვაშუქებთ. გასაგებია, მე ხო არ გეუბნებით, რომ საერთ არაფერს არ აშუქებთ, მაგრამ სად 2014 წლის მუნიციპალური არჩევნები, ანუ უარესობა რეალურად ძალიან ბევრ შემთხვევაში და როცა საუბარი არის ქალბატონ ნინოს მხრიდან, რომ იდეალური სამართლიანი საარჩევნო გარემო შეგვქმნით, ნუ რას უკაცრავად. ეს ძალიან მოკლე თუ შეიძლება. იდეალური სამართლიანი საარჩევნო გარემო შორს არის იდეალურისგან და შორს არის სამართლიანისგან. რა შეეხება მემორანდუმს, მიუხედავად იმისა, რომ ის არ არის იურიდიული ძალის მქონე, რა თქმა უნდა, არავითარი პრინციპული წინააღმდეგობა იმაში ჩვენ ვერ დავინახეთ, რომ შვიდობის მყოფელ აქტთან დაკავშირებით გამოგვეხატა ჩვენი კეთილი ნება და მოგვეწერა ხელი, თუნდაც იმიტომ, რომ ყოველგვარი სპეკულაციები შემდგომში ამ საკითხთან დაკავშირებით დასრულებულიყო. ყოველგვარი ფილოსოფიური წიაღსულების გარეშე. საარჩევნო გარემო საკუთარ თავზე მოირგო ქართულმა ოცნებამ, არის ძალადობის გამომხატველი და ეს არ არის პროგრესი. მაგრამ სანამდვილეოდან გადახვა, მამუკას ერთში არ დავეთანხმები. აი მე უსურებდი ამერიკას, რომ აი ეგეთი ელჩი როყავს, აი აუსრულდეს როგორც იანკელი დაალოცა თავისი ქვეყანა ეგლოცვა თუ. გასაგებია ქალბატონო. არ ყველა საკითხს უნდა შევეხო ერთი წინადადებით აუცილებლად. თუ რაიმე არ არის ოპოზიციის მხრიდან გასაკრიტიკებელი, ეს არის მედიის ხელმისაწვდომობა. ოპოზიციური კანდიდატები, ოპოზიციური პარტიები და სუბიექტები გაცილებით უფრო მეტი დრო ეთმობათ მათ ტელესივრცეში, ვიდრე თუ პროპორციულად შევხედავთ, ვიდრე ისე დავთვალოთ ბატონ დიმიტრი, რამდენი შეხვედრა თქვენი გაშუქდა, რამდენი ჩემი, ეს ძალიან შორს აგვიყვარს ერთი საუბარი. მაგრამ ის, რაზეც თქვენ ამბობთ, რომ საეთერო დრო წაგართვეს, კი არა წაგართვეს, აი კითხეთ ქალბატონ თამარს. თქვენ რო გქონდათ ქალბატონმა თამარმა და ქართულ ეროვნულმა ფორუმმაც მიიღო ეს დრო. საეთერო დრო მედიის ხელმისაწვდომობა ხელმისაწვდომობა მე რასაც ვეთახმები ამას ვიტყვი მე თვითონ ქალბატონი თამარის პარტია სარგებლობს ამ საეთერო დროით თქვენ ამბობთ რომ თქვენ უფრო მეტი რო გქონდათ და იმათ რო არ გქონდათ რატომ მიეცით იმათ და ჩვენ რატომ არ გამარტებას გავაკეთეთ ჩვენ რა თქმა უნდა დავასრულებ თუ შეიძლება მე დავასრულებ აუცილებლად უნდა დავასრულო იმიტომ რომ საეთერო დრო რო ყველასთვის იყოს ხელმისაწვდომი რაც შეიძლება მეტი სუბიექტისთვის ეს იყო ჩვენი ამოცანა წინასაარჩევნოთ იმიტომ რომ საეთერო დრო ძალიან მნიშვნელოვანია ყველა არჩევნა სუბიექტისთვის. მას უნდა ქონდეს შესაძლებლობა თავისი უფასო საეთერო დრო გამოიყენოს ტელევიზიით. ეროვნულ ფორუმს არ ქონდა, კონკრეტულად ეროვნულ ფორუმს არ ქონდა. ის მანამდე სანამსვიებას შეგდოდა. ეხლა აქვს რომ ეროვნულ ფორუმს უნდა მიიღოს უფასო სარეკლამო დროის სარგებლობის უფლება ჩვენი დროის ხარჯზე. კანონმდებლობის ხარჯზე, კანონმდებლობაში ცვლილების შეტანის ხარჯზე. ხამაპო ეროვნულ ფორუმს უნდა მიიღოს ჩვენი დროის ხარჯზე. მე რასაც გეუბნები, ბატონო, ჩვენ პარტიების საფუძველზე ყოფილიყო ყველა პოლიტიკური პარტიისთვის, რა თქმა უნდა, უფასო სარეკლამო დროით სარგებლობის შესაძლებლობა, ოღონდ ეს არ უნდა ყოფილიყო ჩვენი სარეკლამო დროით სარგებლობის ხარჯზე და ხელისუფლებას უნდა ეზრუნა, რა თქმა უნდა, სხვა სამართლებრივი მარეგულირებელი ნორმების საშუალებით მიიღწია ამ ლეგიტიმური მიზნისთვის. მაგრამ მათ იცოდნენ რა, რომ ჩვენ ვიყავით კვალიფიციური სუბიექტი და აქვე ჩვენ გვექნება შესაძლებლობა გითხრათ, რომ არც ერთ რეიტინგებში არ გავდივართ, ხუთეულში კი არა და ექვსეულშიც კი, რომელსაც ზომავენ რუსთავიორი, იმედი და ესე იგი რეგიონალური დებატების დონეზე თავს უყრიან ხუთეულს. ეს სამარცხვინო არ არის რუსთავიორი. ეს მართლა სამარცხვინო. ჩვენ კვალიფიციური სუბიექტი ვართ. ანუ ის თქმა მითხრა და დავასრულებ ერთ ფრაზაში. წინა არჩევნებზე საზოგადოებამ რომ მოგცა ხმა, იმ სარეკლამო დროით სარგებლობის უფლება მოგცა შემდგომი არჩევნებისთვის და არა იმ არჩევნებისთვის.
ბუნებრივი. და შემდგომი არჩევნებისთვის იმის მაგეთ ჩვენ გვესარგებლა, ჩვენთვის კუთვნილი დროით. ხელისუფლებამ ადგა და გაგვი მეოთხედა ეს დრო და ჩვენი დრო გადაუნაწილა სხვა სუბიექტებს, რომლებიც მარტივ მომრავლად დაშლილი ქართული ოცნების კონგლომერატ წარმოადგენდნენ. დავბლოკდებოდით უცხებათაშორის კომისიაში საერთოდ მივიღე მონაწილეობა. და სანამდაბლო არა, შესაძლებელია რომ დარღვევებთან დაკავშირებით მიდის უცხებათაშორის კომისიაში საჩივრები. ამიტომ ძალიან კარგად არის უცხებათაშორისი კომისია, ძალიან კარგი ადგილი არის იმისთვის რომ ნახო რა ტიპის საყვედურები აქვს ხოლმე პოლიტიკურ პარტიებს. ამიტომ ეხლა იმას ამბობ რომ 2 წელიწადს ნახევრის განმავლობაში თქვენ არ გაგიგეათ ამ სისტემის უარგისობა ჩემი მხრიდან. მე გესაუბრები საარჩევნო პროცესზე. ბატონო მაგა მე ამ კონკრეტულ საკითხზე გეუბნებით, უფრო შორს ნუ გამიდი. საარჩევნო გარემო არ არის. საარჩევნო სისტემა? მე გეუბნებით საარჩევნო გარემოზე, როგორ პირობებში უწევს პოლიტიკურ პარტიებს. საარჩევნო გარემო არ არის საარჩევნო სისტემა? საარჩევნო გარემო არ არის უფასო საეთერო დროის განაწილება? დარღვევებზე საუბრობდით, მე დარღვევებზე გიპასუხეთ. დარღვევებზე საუბრობდით, გიპასუხეთ. დარღვევებზე, როდესაც არის კონკრეტული, ტელევიზიით არ წყდება და სატელევიზიო ეთერებით დარღვევებთან დაკავშირებით პრობლემა. მე გადასაწყვეტად არ მოსულა, მე გიყვებით იმას, რაც მოხდა. და ესეთი საკითხები უცხებათაშორის კომისიაზე, უცხებათაშორის კომისიაზე ხოლმე განსახილველია, იქ არ მოგიტანიათ. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. კარგი, ეხლა გასაღიმებლად გაქვთ საქმე, რა თქმა უნდა, მაგრამ უცხებათაშორის კომისიაში ჩვენი ბლოკის წარმომადგენელმა ბატონმა ჯანდიერმა არაერთხელ გააჟღერა ზუგდიდის ამბავი, ნინოწმინდის ოფისის გატეხვის ამბავი, გორის ამბავი და ასე შემდეგ და ეხლა თუ არ გინდათ გაიგოთ, ნუ გინდათ რა გავაკეთოთ. გისმენთ ბატონო თამა. იცით რა, მოდით ასე ვთქვათ რა, ჩვენ არანაკლები გადავიტანეთ ჩვენც, მოდით ასე ვთქვათ ბატონო მამუკა. ჯერ დაიწყო ჩვენი საარჩევნო წინა პერიოდი ასე, ჯერ გატყდა ჩემი საარჩევნო შტაბი, შემდეგ გატყდა ორ დღეში ჩემი საკუთარი ბინა, შემდეგ ავტომობილი, დღემდე. სავარაუდოდ ეძებდნენ ინფორმაციას, რომელიც აღებული იყო უკვე შტაბიდან, მაგრამ იქ იმაზე მეტი ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ინფორმაცია, რომელიც შემდეგ აღდგა და უკვე შტაბი გამართულად მუშაობს. აი მე კიდევ ერთხელ გეუბნებით რა, არ არის ის კი ბატონო გეთანხმებით 2000 დროსთან მიღებულ გადაწყვეტილებას, რაც შეეხება თქვენი პოზიციას. ჩვენაც აღებული დრო არ გეკმით თქვენ დისკომფორტს. დისკომფორტი რა შემდა შემიქნა? იმიტომ რომ ჩვენ წაგვერთვა დრო, რომელიც ჩვენ მოგვენიჭა როგორც კვალიფიციურ სუბიექტს. ანუ ჩვენ ბატონ მე არ მქონდეს და ინფორმაცია რო, იმიტომ რომ სხვა პოლიტიკური მარტივმაც ქონდა და თამაში შესაძლებლობა ეხა მე ბევრი მინდა სხვა. არა, ფაქტია რომ მარტივ მომრავლება ეხა თქვენ შეულაცყოფაქ მეგონი ამას მიმომი. მაგრამ ჩვენ 2006 წლიდან მე მგონი მარტივ მომრავლი აგვიყავით რა, მოდით ესე ამაზე შევთანხმდეთ. ჩვენ თქვენგან განსხვავებით კვალიციურ რეჟიმში არ გადაგვილახავს 12%. ჩვენის მივიღეთ მონოლითურმა ერთმა პოლიტიკურმა ორგანიზაციამ და ვისარგებლეთ, უნდა გვესარგებლო უბრალოდ უფასო სარეკლამო დრო. გასაგებია, მაგრამ ამის მერე გამოდის ხმალაძე, გამოდის ბერძენიშვილი და თქვენ ყველანი კვერს უკრავთ იმაში, რომ მან უნდა გაყოს უკვე არსებული კვალიფიციური სუბიექტებისთვის მინიჭებული დრო თანაბარ ნაწილად და ის უნდა შეამციროს დაახლოებით 1/4-ის ოდენობით. თქვენ ამაში მხარი დაუჭირეთ რესპუბლიკურ პარტიას. იმიტომ რომ გესარგებლად ჩვენი დროით. ქალბატონო, ხუსიმარტის მიდას ყალი გავწევთ. 15-ის და რეკლამაზე უნდა გამდიშიდეთ ძალიან ცოტა დრო. მე მგონი დიმიტრისთვისაც ეს იქნება მისაღები და საერთოდ ყველასთვის იქნება მათ შორის ტელემაყურებლისთვის. არსებობს არჩევნებზე საარჩევნო სუბიექტი. საარჩევნო სუბიექტი იღებს ხმებს და ხმები მიღებული ხმების შესაბამისად ის იღებს რაღაც სიკეთეებს, მათ შორის დაფინანსებას. როდესაც დაფინანსებას იღებს სუბიექტი, შემდეგ ეს დაფინანსება იმდენ ნაწილად იყოფა, რამდენი სუბიექტიც არის კონკრეტულად ამ ბლოკში. ასევე უნდა ყოფილიყო ეთერთან დაკავშირებული. მიიღო ერთიანი დრო, ხო? შემდეგ ჩაშლილიყო ეს დრო იმდენ სუბიექტზე და ანათი წამი შეხვდებოდა, თან 15 ანათიდან. ყველა სრულფასოვანი დრო მიიღო და გამოვიდა 6 დრო ერთ სუბიექტზე და მეორე სუბიექტზე ერთი დრო. ეს იყო არის. აი ხა გასაგებია. ამბობს. ეს არის მარტივი სამართლიანობის პრინციპიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ეს არის რომ ყოფილიყვნენ თქვა 30 სუბიექტი თეორიულად. ესე იგი რა გამოდის? გასაგებია ბატონო დიმიტრი. უკაცრავ ძალიან დიდი ბოდიში რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში.